ეს რუსეთში გამდიდრებული ცნობილი ბიზნესმენის ბიძინა ივანეშვილის მშობლიური სოფელია. ეს კი ის ადგილია, სადაც 80-მდე ივანეშვილის ოჯახი ცხოვრობს, მათ შორისაა ცნობილი ბიზნესმენიც, რომელიც გაურკვეველი მიზეზების გამო თავის თავს დღეს ივანიშვილს უწოდებს. ITV-ს გადამღები ჯგუფი დაგარწმუნებთ, რომ ივანიშვილი სინამდვილეში ივანეშვილია. ო, რა ვიცი ხო, ტელევიზიით ივანიშვილს აცხადებენ და ვერ გიყვით. სინამდვილეში ივანაშვილია? ივანაშვილი. მე ესე ვიცი ყოველ შემთხვევაში და ვერ გიყვით. რა რატო გადააკეთა გვარი ხომ არიცით? ივანიშვილია? თუ დღეს ასე არის და თავის გვარს ასე ატარებს. და მიზეზი რა არის ხომ არიცით? მე რა ვიცი, ასე გუნდოდა ალბათ და ასე გააკეთა. ანუ იყო ადრე ივანაშვილი? შეხვიდენას რა თვითონ და გახცეთ თქვა. ვერ შევხვდით, თორე დიდი სული უნდა შევხვდეთ. ალბათ არ არის საჭირო და მიგონოში. თქვენ ივანაშვილები ხო არ ბრძანდებით? ივანაშვილი. ივანაშვილი თუ ივანაშვილი? ივანაშვილი. ივანაშვილი ვარ. ბატონი ბიძინა ივანაშვილია თუ ივანიშვილია? არ ვიცი. დაწესავები ხო არ ვიცი, არა, ნუ მაიდეს შენ ამანებეთ. ბატონი ბიძინა ივანაშვილი იყო თუ ივანიშვილი? აქ ივანაშვილებია სულა. ეს და ბატონი ბიძინა? ბიძინა ივანიშვილი. ივანიშვილია? თავიდანვე ივანიშვილი იყო? ბატონო? თავიდანვე ივანიშვილი იყო? არ ვიცი. გვარში რა ვიცი, ეს მოხდა, მე არ ვიცი რა შეესწომაი. ანუ ადრე იყო ივანაშვილი და ეხა ივანიშვილია. არ ვიცი შო. არაფერი არ ვიცი. რა მოხდა და როგორ არის მე რა ვიცი ახლა. ჩვენ რა ვიცი. არის გვარში ხანდახან შეესწომა მოხდება და მიდის მე ისა და დიახ, იცი როგორა, სოფელში თვითონ ივანაშვილები არიან, მაგრამ ვინც თბილისში წავიდა და ვინც თბილისში ცხოვრობს, უკვე იქ ივანაშვილები არიან. რა რატომ ისეზე? არ ვიცი, იქ ეგრე წერენ ყოველას პირადობაში და ეგრე აკეთებენ, არ ვიცი რატო. ბატონი ბიძინა არის ივანაშვილი თუ ივანაშვილი? არ ვიცი, ჩვენ ახლა არ ვეხებით მაგისა, ჩემი კმანი მოისახა თვალი და დაიწყებს ეს გლახათ ლაპარაკზე ბოდიასა. თვალია, წაი თქვენ და გამოვალ მე იქ. ივანაშვილია. ივანაშვილი იყო. და რატო გადაიკეთა გვარი? რა ვიცი, გაიქცა მან. გამარჯობა. დიდი ხანია რაც გადაიკეთა? რაც გამოჩნდა მე. რაც გამოჩნდა მას შემდეგ. მოდი. საერთოდ რა ვიცი, მე ასე ივანიშვილი და ივანიშვილიო, ყველა მე გოგო მყავს ქუთაისში გათხოვილი და იმასე ივანიშვილს უძახიან იქა. სანამდვილეში ივანაშვილია. ივანაშვილია სანამდვილეში. თქვენც ივანაშვილი ბრძანდებით? მე ქმრის გვარი ივანაშვილია შვილად. ანუ ნათესავები ხო არ ბრძანდებით? თქვენ მეუღლე ხო არ არის ბატონი ბიძინას ნათესავი? ნათესავი ახლა მეგვარები ვარ შვილო, აკა ერთი გვარი ვარ და როგორც ასეთი რომ ერთი ფუძე მქონდეს და ბაბუიშვილები და ასე არა. ნათესავი შეესტომა. ანუ ივანაშვილია. ფარში მიზელია რა ბეშვილი რა პარკი. ბატონა? ერთი და იგივეა ოთა. ერთი და იგივეა? ერთი ასოა განსხვავება ხომ ხოლოდ? ისე ივანაშვილია. მადლობა. ბატონი ბიძინა ივანიშვილია თუ ივანაშვილი? ივანაშვილია. ივანაშვილი. რატო გადაიკეთა გვარი? რა ვიცი შვილო მეყვა. ბატონი ბიძინას ნათესავი ხომ არ ხართ? ბიცოლა ვარ განაცალე მის. ძალიან სასიამოვნოა. ანუ ბატონი ბიძინა ივანაშვილია და არა ივანიშვილი, ხო როგორც ვიცი? ივანაშვილებად ვარ განაცალე და რა ვიცი, მეთქი მეკვირდა ივანიშვილად წერდნენ იქ თორა. ისე ივანაშვილები ვარ და. გადაკეთებული იმას შვილო გვარი არ აქვს. აბა რატო ეძახიან ივანიშვილს? ასე ეძახიან ივანიშვილები და რა ვიცი მე. ჩვენს კი გვიკვირს მარა. ხო გეუნები ჩემბიც თვითონ ჩემშილსა. რო იყო წასული შეჯიბრებებზე და და იმაზე ივანიშვილთან ცხადებდა და ამში დათო იგიდემ შეიძლება. ისე ივანაშვილია. ივანაშვილი ვარ და. ბატონი ბიძინა თქვენი ნათესავია? მეგვარე. ბატონო? მეგვარე. ერთი გვარი. მოგვარე უბრალოდ. ანუ ივანაშვილია ისიც. ივანაშვილებას დავიზარდეთ და ვიც გაიზარდა რა ვიცი. რაღაცათო ხან ივანიშვილათაც ხაზერ. აცხადებენ თუ შეცვალა გვარი? არ ვიცი მაგას. ეჩავი. ანუ ივანაშვილი იყო რამდენ წლამდე? ვერც მაგას გეტყვი, მე იმას გეტყვით რომ ნამდვილი ძმა ერთი დედმამიშვილები რო ვართ. დათიკო ივანაშვილი, ივანაშვილი სადარე და მამაჩემი. ბატონი ბიძინა ივანაშვილია თუ ივანიშვილი? ივანაშვილება წერიან და მაგ ივანიშვილად თუ გედიკეთა და აბა რა მოგახსენე. რატო გადაიკეთა? თავისე ნუ. რამდენი წელი რაც გადაიკეთა?
მე ახლა დიდი ხანი არ არის რა საქამოედი, მე თეატრაში ცხოვრობდი და გარეთავა რა. თუმცა იცით რომ ივანაშვილია და არა ივანიშვილი. ივანიშვილი თო არისა და ივანიშვილებიც არის და ივანაშვილებიც რამოდენიმე გლეხი და როგორ გითხრა წარმოშობით ეს გვარი როგორ არის და რანაირად რაფერი არ არის. აც ის არის რატო გადაიკეთა? არა მე მაგასთან მე მე საერთოდ არ ვიცი. ივანაშვილი და რატო გადაიკეთა გვარი? მე არ ვიცი რომ გადაიკეთა რა ვინ თქვა მაგ გადაიკეთა. ივანიშვილს მე არ მე ივანაშვილად ვიცნობ გენაცვალე და ორი ბიზნეს სახელი ნახე ვიცი რომ არის ბიზნესი და არის ივანაშვილი. რატო გადაიკეთა ბარი? ეს არ ვიცი. ბარი ეს ივანიშვილი ვიცი. ანუ თავად თქვენ გითხარით ანუ ბატონი ბიზნე არის რა გვარის? ივანაშვილი. ივანაშვილი. ხო. რატო ეცახიან ივანიშვილს? მე არასწორად ამბობ. მე ასე ვიცი, იმიტომ რომ ახლა ჩვენი სოფელია და ახლა გაზრდილი და ჩემი ცოლი ძმა და ბიზნა თანაკურსელები არიან და მე იქიდან უფრო ვიცი მაგათი ის. ერთად დამთავრებული აქვს მათ თბილისში და მათ მუშაობდნენ ტრიფით პერიზავში ორივე ერთად და ბინაშიდაც ერთად იყვნენ. მე ეს ამბავი რომ მოხდა ბიზნა ეგ წევი და ესე ჩემი ცოლი ძმა ისო თბილისში მუშაობს. ხო რა. მე მაგისგან ვიცი რომ ეს გვარი არის ასე და ისედაც ვიცი ახლა მაგისის და იმისის ივანაშვილი. აბა ბატონ, მაში რატო უწოდებს თავის თავს ივანიშვილს? ახლა აღარ ვიცი, შეიძლება აგრე შეიძლება მეც გეკეთო გვარი, რა ვიცი. თავდაპირველად ITV-ს გადამღებ ჯგუფს ამ ინფორმაციის დადასტურება გაუჭირდა და მხოლოდ კომენტარებით შემოვიფარგლეთ. თუმცა ეს ეკლესია და წარწერა, რომელიც აქ წერია, ნამდვილად ადასტურებს ინფორმაციას, რომ ბიძინა ივანიშვილი სინამდვილეში ივანაშვილია.